გამარჯობათ, მოგესალმებით. ახლა მე ვიმყოფები თელავში, სასტუმრო ზუზუმბუ. მაგარი მშვიდი წყნარი ადგილია. გარშემო ფიჭვნარი. ნახე სად ვზივარ, ფიჭვნარია. აქ ორი აუზით. ეს ბავშვებისთვის განკუთვნილი, ეს იქით მოზრდილებისთვის. იქით არის ამ შენობაში დახურული აუზი, პლუს საუნა. აქ მეხუთე სართულზე არის რესტორანი თელავის ხედით. მოკლედ მშვიდი წყნარი ადგილია. ყველას გირჩევთ, რომ ერთხელ მაინც მოხვიდეთ, იქით ჰამაკებია, იქით კოტეჯებია. მოკლედ ძალიან მშვიდი წყნარი ადგილია. ვისაც სიწყნარე, სიმშვიდე ახალდაქორწინებულებისთვის. რა მოგეწონებათ, მოკლედ. მე მომეწონა. მაგარი ადგილია, ყველას გირჩევთ, რომ მოხვიდეთ, გავიცნოთ საქართველო. და ისიამოვნოთ ჩვენ ქვეყანაში.